შემდგომის დადგომასთან ერთად საქართველოში პოლიტიკური სეზონის დაიწყო და რადგან ვიცი რამდენი აქცია, ფლეშმობი, ღონისძიება მოეწყობა, გადავწყვიტე გესაუბროთ აგრესიული პოლიტიკური გარემოს პირობებში თვითგადარჩენის წესებზე. წესი ნომერი 1. კარგად გააცნობიერეთ ღონისძიება, რომელზეც თქვენ მიდიხართ. ემსახურება იმ პრობლემის გადაჭრას, რომელიც თქვენ გაწუხებთ, თუ ემსახურება თქვენი ან ვიღაცა სხვა ადამიანის კამერასთან მარიაჟობის დიად მისიას. იყავით ორიენტირებული შედეგზე. წესი ნომერი 2. დაიმახსოვრეთ, ნებისმიერ მოთხოვნას ყავს თავისი კონკრეტული ადრესატი. მაგალითად, საოკუპაციო ხასთან ჩატარებულ აქციას ადრესატად ვერ ეყოლება რუსეთი, რადგან როგორც მეორე მხარეს ვდგობ სამხედროებს, ისე კრემლში მჯდომ პოლიტიკოსებს, მაგრად არ აინტერესებთ თქვენი დროშების ფრიალი და ლოზუნგები. ადრესატი ვერ იქნებიან საერთაშორისო ორგანიზაციების, რადგან მათ ისედაც იციან, რომ რუსეთი ოკუპანტია და თავისი მოქმედების საშუალებები, როგორიც არის სანქციები, აღშფოთება, დაგმობა ისედაც გამოყენებული აქვთ. მაშ ვინ არის თქვენი ადრესატი, მიზეც შეიძლება ზეგავლენა მოახდინოთ. ეს არის თქვენი საკუთარი მთავრობა. წესი ნომერი 3. დაიმახსოვრეთ, ნებისმიერ მოთხოვნას აქვს თავისი ფასი. მაგალითად, რა შეუძლია პრინციპში საქართველოს მთავრობას გააკეთოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში? ვარიანტი A. ჩვენ მივდივართ ბრძოლის გზით, მთელი ქვეყანა გადაეწყობა სამხედრო მიმართულებაზე, ვაცნობიერებთ, რომ როგორც ავღანელებს მოუწიათ 10 წლის მანძილზე პარტიზანული ომი, შეიძლება ჩვენც იგივე მოგვიწიოს. ვაცნობიერებთ, რომ თბილის შეიძლება დაემართოს ზუსტად იგივე, რაც დაემართა გროზნოს. პოლიტიკური დღის წესრიგიდან ამოვიღებთ ნებისმიერ ლიბერალურ თემატიკას, მარიხუანას დეკრიმინალიზაციას და თავიდან ბოლომდე ვაწვევით სამხედრო თემატიკას. არ მოგწონს? ვარიანტი B. საქართველოს მთავრობა უარს ამბობს ნატოში ინტეგრაციაზე, ევროკავშირზე, ზე ისევ ჩრდილოეთიდან ამოდის და ველოდებით, რომ პოლიტიკური კურსის ცვლილების საფასურად რუსეთი დაგვიბრუნებს ჩვენ ტერიტორიებს, მაგრამ აქაც თავისი პრობლემებია. რა გარანტია გვაქვს, რომ ჩვენ მიერ ჰიპოთეტური შეთანხმების შესრულებისას მეორე მხარე თავის მხრივ შეასრულებს ამ შეთანხმებას? ზეწოლის ბერკეტი არა გვაქვს, მარტო მათ პატიოსან სიტყვას უნდა ვენდოთ და ეს რამდენად მიზანშეწონილია, ეგ თქვენი არჩევანის საგნად დამიტოვებია. ვარიანტი C. საქართველოს ხელისუფლება აკეთებს იმას, რასაც ახლა აკეთებს, ანუ აბსოლუტურად არაფერს. თუ რასაკვირველია რაღაც კეთებად თბილისის გროზნოდ გადაქცევა ან მისი რუსებისთვის უპირობო ჩაბარება არ მიგაჩნიათ. ითვლება, რომ მომავალში გამოჩნდება შანსები. ახლა შანსები არ არის და ხელისუფლება შემოიფარგლება მხოლოდ საერთაშორისო ტრიბუნიდან მსოფლიოსთვის ჩვენი პრობლემების შეხსენებით. და ერთგვარად დრო გაყავს, მაგრამ რაც უფრო მეტად გადის ეს დრო, მით უფრო შორს იწევს აფხაზეთის და სამაჩაბლოს საკითხის ღირსეულად მოგვარების პერსპექტივა, რაც ასევე შეიცავს რისკს. ასე რომ დაიმახსოვრეთ, ყველაფერს თავისი ფასი აქვს. იცოდეთ, სად მიდიხართ, ვის თხოვთ და რას თხოვთ, თორემ ისევ გახვალთ ყველაფერი კარგის დასაცავად, ყველაფერი ცუდის წინააღმდეგ და შემდეგ ისევ იმედგაცრუებულები დარჩებით.